თავდაცვის ყოფილი მინისტრის ექსტრადირების საქმეს საფრანგეთის სასამართლო ხვალგანი ხილავს. დავით კეზერაშვილისთვის 40-დღიანი წინასწარი პატიმრობის შეფარდება საფრანგეთში მყოფი ადვოკატები გაასაჩივრებენ. ბრალდებულის ადვოკატი თბილისში კი აცხადებს, რომ ბრალდების მხარეს ექსტრადიციის დასაკმაყოფილებლად მყარი არგუმენტები არ აქვს. ნამდვილად დაბეჯითები შემიძლია გითხრათ. ალბათობის საკმაოდ მაღალი ხარისხით, რომ ექსტრადირება არ მოხდება. საქმეები არის ძალიან სუსტი, მათ შორის სისუსტის გარდა თვითონ წაყენებული ბრალდებებიც ზოგადად არ არის ძალადობრივ დანაშაულთან დაკავშირებული და უკავშირდება საფინანსო დანაშაულს, რომელიც მთლიანობაში აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე პოლიტიკურად არის მოტივირებული და პოლიტიკურ ხასიათს ატარებს. შესაბამისად, ყველა ეს არგუმენტი სავარაუდოდ იმუშავებს იმაზე, რომ არ გადმოცენ კეზერაშვილი ქართულ სამართალდამცავებს. დავით კეზერაშვილის დაკავების ფაქტს დღეს პრემიერ-მინისტრი გამოეხმაურა. ბიძინა ივანიშვილი ეჭვობს, რომ ყოფილი მინისტრი ხელისუფლებაში ყოფნისას სამთავრობო რესურსების გამოყენებით ახერხებდა ნაციონალური მოძრაობის დაფინანსებას. მე დიდი ეჭვი მაქვს იმისა, რომ კეზერაშვილი იყენებდა სახელისუფლო რესურსებს და ის ფინანსები არსედან არ მიუღია მას, არ მიუღია წინაპრებისგან. აქ მოპოვებული ფინანსებით და არასწორად მოპოვებული ფინანსებით აფინანსებდა ნაციონალურ მოძრაობას, თუ აფინანსებდა, ესეთი იყო. სხვა ყველაფერი დანარჩენი დავედოთ გამოძიებას. დავით კეზერაშვილი წითელი ცირკულარით არ იძებნებოდა. შოთა მინდელის ინფორმაციით, ქართული მხარის მოთხოვნა თავდაცვის ყოფილი მინისტრის ძებნის წითელ ცირკულარში ჩასმასთან დაკავშირებით ინტერპოლმა არ დააკმაყოფილა. ამასთან დაკავშირებით დღეს კომენტარი პრემიერმა ივანიშვილმაც გააკეთა და ეს პრეზიდენტის კარგ პიარს დაუკავშირა. მიპასუხეთ, რატო ვერ ჩავსვით ცირკულიარში? რატო ვერ მოახერხეთ და ვერ ჩაისვა ცირკულიარში? რა ხდება? რატო ვერ მოახერხეთ, ამას ვერ გიპასუხებთ, იმიტომ რომ ეს. იმიტომ რომ ჩვენ ვართ უძლურები, ხო? არა, არა, მე შეგვიძლია გითხრათ, მოახერხებდით თუ არა? იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით უძლურნი, ვიყავით ჩვენ, ვიყავით უძლურნი 10 წლის განმავლობაში და ვიტანდით იმას, რასაც ვიტანდით. დავით კეზერაშვილი საფრანგეთის პოლიციამ 14 ოქტომბერს დააკავა. ის ამ დრომდე წინასასამართლო პატიმრობაში იმყოფება.